მოგესალმებით. დღეს 2016 წლის 12 ივლისს საქართველოს რესპუბლიკური პარტია ოფიციალურად იწყებს წინასაარჩევნო კამპანიას. ჯერ კიდევ 27 მარტს ჩვენ განვაცხადეთ რესპუბლიკელებმა, რომ არჩევნებზე კენჭს ვიყრიდით დამოუკიდებლად კოალიციისა და საარჩევნო ბლოკის გარეშე. ეს არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც მომართულია საქართველოს ჯანსაღი და შეუქცევადი დემოკრატიული განვითარების მხარდაჭერისთვის. მე, როგორც რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეს, მაქვს საპასუხისგებლო მოვალეობა ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს ამორჩეველს წარუდგინო საქართველოს ევროპულ მომავალზე, მის კეთილდღეობაზე მიმართული და ამ ქვეყნის სამსახურში არაერთგზის გამოცდილი პოლიტიკური ძალა რესპუბლიკური პარტია. როგორც პარტიის თავმჯდომარე და დღეიდან როგორც საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი, წარმოგიდგენთ ჩვენი საარჩევნო კამპანიის ლიდერს, ჩვენი საპარლამენტო სიის პირველ ნომერს, პარლამენტის თავმჯდომარეს დავით უსუფაშვილს და მის ირგვლივ გაერთიანებულ საარჩევნო სუბიექტს, უსუფაშველი რესპუბლიკელები. ამ სახელწოდებით და ამ ლიდერთან ერთად ჩვენ ვიბრძოლებთ ჩვენი ღირსეული ადგილისთვის პარლამენტში, ასევე საპატივცემულო საპასუხისგებლო ადგილისთვის აჭარის უმაღლეს საბჭოში. ჩვენს კამპანიას აჭარაში წაუძღვება და სიის პირველი ნომერი იქნება პარტიის პოლიტიკური მდივანი დავით ბერძენიშვილი. ჩვენ უსუფაშვილი რესპუბლიკელები მოვდივართ წმენით, რომ იმას, რასაც ამ წლების მანძილზე, ბოლო წლების მანძილზე ძალა შევმატეთ, ეს არის დემოკრატიული ინსტიტუტების განმტკიცება, ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ქვეყნის ევროპული გზა, უსაფრთხოება, ამას არამხოლოდ განმარცხობთ, არამედ ახალ სიმაღლეებზე ავიყვანთ. თქვენთან ერთად, ამ ლიდერებთან ერთად, ჩვენ მოვდივართ გამარჯვებისთვის. თხოვთ. დიდი მადლობა ხათუნა, მოგესალმებით. ახლა უკვე უსუფაშვილი რესპუბლიკელების სახელით მოგესალმებით, არამხოლოდ უსუფაშვილი. დიახ, დადგა ის დღე, ის მომენტი, რომელსაც ბევრი ელოდა, გვეუბნებოდნენ, როდის იქნება, აი დაიწყო. რესპუბლიკელები ვიწყებთ საარჩევნო კამპანიას და დღეიდან ყოველი წუთი, ყოველი დღე გამოყენებული იქნება იმისთვის, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე ჩვენ მივახციოთ წარმატებას, ჩვენ ვიყოთ პარლამენტში, ჩვენ ვიყოთ მოვლენათა ეპიცენტრში, ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობაში მონაწილეობა. საქართველოს უახლესი ისტორიის განმავლობაში არ ყოფილა არც ერთი მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი მოვლენა, სადაც რესპუბლიკელები არ ვიყავით მოვლენათა ეპიცენტრში, არ ვიყავით კონსტრუქციულები, არ ვიყავით ჩვენი ქვეყნის ინტერესებზე მომართული პოლიტიკური ძალა. ეს ასევე გაგრძელდება. ჩვენ ამით გარკვეულწილად ვასრულებთ ჩვენს კოალიციურ თანამშრომლობას ჩვენს პარტნიორებთან. ჩვენ ვართ ამაყი იმით, რომ განვლილი 4 წლის განმავლობაში ჩვენს პარტნიორებთან ერთად ძალიან ბევრი საქმე გავაკეთეთ, მაგრამ ქვეყანას ჭირდება გაცილებით მეტი. ჩვენ შევძელით ის, რომ დავიხსენით ქვეყანა სააკაშვილის ავტორიტარული რეჟიმისგან, მაგრამ იმისთვის, რომ საქართველოში საბოლოო და შეუქცევადად დამყარდეს მრავალპარტიული დემოკრატიული ინსტიტუციური სისტემა, ამას ძალიან ბევრი შრომა ჭირდება და რესპუბლიკელებს გვაქვს პრეტენზია, რომ ვიქნებით პირველნი ამ ბრძოლაში. ჩვენ ვიყავით მოვლენათა ეპიცენტრში, ყველა საკითხზე, მთავრობაში, პარლამენტში ვიყავით აქტიურნი და ასევე გავაგრძელებთ ჩვენს საქმიანობას. ჩვენ ვართ პირნათელი ჩვენს ხალხთან, ვიყავით ცოტა, ვაკეთებდით ბევრ საქმეებს. ასევე გავაგრძელებთ მომავალშიც. ჩვენ საარჩევნო სიას, სხვა საკითხებს ცოტა მოგვიანებით გაგაცნობთ, ვაგრძელებთ ჩვენს ბრძოლას ადამიანის თავისუფლებისთვის, ვემსახურებით საქართველოს, ვემსახურებით ჩვენ სამშობლოს ადამიანის თავისუფლებისთვის. ჩვენთვის ადამიანი იქნება კვლავ ცენტრალური ღირებულება და ასევე გავაგრძელებთ. ძალიან ბევრი საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, როგორ მოახერხებთ ჩვენ იმას, რომ თან კოალიციურ ვალდებულებებს ვასრულებთ და თან საარჩევნო კამპანიაში ვერთვებით. როგორ და ასე? პოლიტიკა არ არის კერძო პერსონალური ვნებების ასპარეზი. პოლიტიკა არის ხალხის საკეთილდღეო სამსახური. ამიტომ ჩვენ ბოლომდე გავაგრძელებთ ჩვენი მოვალეობების შესრულება, მათ შორის საქართველოს მთავრობაშიც. ჩვენ თუ ევროპა გვინდა, ჩვენ თუ ცივილიზაცია გვინდა, უნდა შევეგუოთ და უნდა ვისწავლოთ ეს ტრადიციები, როდესაც მრავალპარტიული კოალიციები მუშაობენ არჩევნების ბოლომდე. ჩვენ ეს შეთავაზება გაუკეთეთ ჩვენს პარტნიორებს ქართული ოცნებიდან. ჩვენ ვიყავით მზად, რომ ჩვენი მთავრობის წევრები დარჩენილიყვნენ თანამდებობებზე არჩევნების ბოლომდე და ჩვენ მათ გარეშე გავიდოდით საარჩევნო კამპანიაში. ქართულმა ოცნებამ სხვაგვარად გადაწყვიტა. მან ჩათვალა, რომ მრავალპარტიული კოალიციური მთავრობა წინასაარჩევნო კამპანიის დროს არის მიუღებელი. ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ უფრო დეტალურად, რას ნიშნავს ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე,
Республикури партиидан тавробаши цагзанвилма министрема, ромлемац ძალიან бევრი, ძალიან карги сакме гаакетес ქვეყნისთვის, Тинати Хидашели, Паата Закарейшвили, татовебен министрების თანამდებობებს, ისინი რამოდენიმე დღის განმავლობაში პრემიერ-მინისტრთან პარტიასთან შეთანხმებით დაასრულებენ იმ საქმეებს, რომელსაც ამ წუთში უძღვებიან და გადმოერთვებიან პარტიულ აქტიურობაში. რაც შეეხება გარემოს დაცვის ბუნებრივი რესურსების და გარემოს დაცვის მინისტრ ბატონ გიგლა აგულაშვილს, მან გააკეთა სხვა არჩევანი, იგი გაემიჯნა რესპუბლიკურ პარტიას და რჩება თანამდებობაზე, რჩება მთავრობაში. ამ კონკრეტულ საკითხზეც ალბათ თავადაც გააკეთებს განმარტებას და ახლა მეც არ შევჩერდები. ერთ კი ვიტყვი, ჩვენ მივდივართ საარჩევნო ბრძოლაში, ამიტომ მივმართავ ყველა რესპუბლიკელს, ვისაც რაღაცა ეჭვი აწუხებს, რომ ამ ბრძოლაში უნდა იყოს თუ არა ჩვენთან ერთად. გააკეთოს არჩევანი უახლოეს ორ დღეში, იმიტომ რომ ჩვენ არჩევნებზე უნდა წავიდეთ თავდაჯერებული, მტკიცე ჯგუფი, მტკიცე, როგორც ვიყავით ყოველთვის, და ეს არ აქვს მნიშვნელობა მიზეზებს და მოტივებს. ეს იქნება სუპერ ღირებულებითი და პოლიტიკური თუ სუპერ ყოფითი და პერსონალური. არჩევანი უნდა გაკეთდეს, ბრძოლაში მივდივართ ისინი, ვისაც გჯერა, რომ სწორ საქმეს ვაკეთებ და გავიმარჯვებთ ამ ბრძოლაში. ახლა მინდა დავით ბერძენიშვილს ხოვო ვესაუბროს აჭარაზე, იმიტომ რომ აჭარის უმაღლესი საბჭოს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები ტარდება და არა მხოლოდ აჭარაზე, რა თქმა უნდა. მოგესალმებით. რესპუბლიკური პარტია, საარჩევნო სუბიექტი უსუფაშვილი რესპუბლიკელები, არის თავისუფალ ადამიანთა ერთობა. ისე როგორც შორეულ ჩვენი მარათონის 39-ე წელს რესპუბლიკელებმა შევძელით დაგვეძლია საბჭოთა წარსული, ჩვენ კვლავ მარტო გვიწევს ქართული პოლიტიკური მარათონის გავლა. კვლავ ეულად უმკლავდებით თავისუფლებისკენ მიმავალ გზას. კვლავ მარტონი შეუდექით ვიყვეთ არავისი და მსახურებდეთ არავის თვინიერ დამბადებლისა აღმართს. ეს სიტყვები წერია 79 წელს გამოცემულ ჟურნალ სამრეკლოში. საქართველოში 8 ოქტომბერს ორი არჩევნებია. თავისუფლების ლოდის ტარებაში ჩოლოქს გაღმა გამოღმა, რესპუბლიკელებს ჩვენი მონაპოვარი გვაქვს, ჩვენი დასაცავი თავისუფლება გვაქვს, ამიტომაც ვაქცევთ პარლამენტის არჩევნებთან ერთად განსაკუთრებულ ყურადღებას აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებს. ბათუმელების სახელით, როგორც მათ მიერ არჩეულმა დეპუტატმა 25 წლის წინ მოგზალებულად მოაწერე ხელი აი ამ ახალს, დამოუკიდებლობის აქტს, სახელმწიფოს მთავარ დამფუძნებელ დოკუმენტს. და ხელი მოვაწერი ამ დოკუმენტს საბჭოთა გულაგის ქართველი ბინადრების სახელითაც, სადაც ჰქონდა მომავალი საქართველოსთვის რიგითი მორიგეობის ბედნიერება. ხელი მოვაწერე იმ ბათუმელი თავისუფალი კაცის, არჩილ ტოტო ჩავას სახელითაც, რომელიც ჩემს ბავშვობასა და ახალგაზრდობაში 60-იან, 70-იან, 80-იან წლებში საათობით იდგა ზღვისპირას და ეს განათლებული კაცი ჯიუტად გვაიმედებდა, რომ ნატოს მეექვსე ფლოტი აქედან შემოვიდოდა საქართველოში. და მისი შვილიშვილი 2003-4 წლებში მისი წინაპრის სახელს ღირსეულად იცავდა ბათუმი აბაშიძის გარეშე რესპუბლიკურ კამპანიაში, ძალიან სახიფათო კამპანიაში უშიშარი მონაწილეობით. იცავდა წინაპრის სახელს, თაობების თავისუფლებას, საკუთარ თავისუფლებას. და ნატოს მეექვსე ფლოტი შემოდის საქართველოში, სწორედ იქ, იმ ადგილას, ბათუმის ნაპირებთან. და რესპუბლიკელი თინა ხიდაშელია ამ პროცესის მთავარი მონაწილეც და მთავარი ქართველი მასპინძელიც. ბათუმში, აჭარაში მეორე პოლიტიკური ფრონტი იხსნება აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებით. ისევე როგორც ადრე, ახლაც რესპუბლიკელები ვქმნით თავისუფლების საყრდენს ამ ფრონტზე. ჩვენი ლამანში კვლავ რესპუბლიკურია, დასავლეთის ფრონტი კვლავ უცვლელია ევროპული ღირებულებების, იგივე ქართული ღირებულებების სადარაჯოზე. კვლავ რესპუბლიკელები ვდგავართ, იმედი მაქვს ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ეს ჩვენი არჩევანია და ეს ჩემი პერსონალური არჩევანიცა, ჩემი ვალდებულებაცა, ჩემი ხანგრძლივი პოლიტიკური ცხოვრების ამ ერთგვარად შემაჯამებელ ეტაპზე მე ვბრუნდები იქ, ბათუმში, მშობლიურ ქალაქში, სადაც თავისუფალმა მოქალაქეებმა დამილოცეს გზა ქართულ პოლიტიკაში. მაშინ მე მანდეს მათ, მათი სახელით, ბათუმელების სახელით
საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე ხელმოწერა და არა რომელიმე კომუნისტ ან ультранаციონალისტ. უინტელექტო და არათავისუფალი მგვალწითელი ქსევდო არჩევანი მაშინ ბათუმმა დაძლია. Да დღესაც მრავალპარტიულობის იმედით, მოქმედი და წინახელისუფლებების დამარცხების იმედით, დაძლეული წარსულის და დასაძლევი აწყოს რეალური შანსი ბრუნდება მე მშობლიურ გარემოში, მშობლიურ ქალაქში, მშობლიურ კუთხეში. რესპუბლიკელობა თავისუფლება, თავისუფლობა ძნელია. ხელისუფლებასა და რესპუბლიკელობას შორის არჩევანი ჩვენთვის არჩევანი არა. Ჩვენ ვართ წარსულის მქონე მომავლის პარტია. მომავლის გზაზე ამ წლების განმავლობაში ზოგი წაფორხილებულა, ვერ ურესპუბლიკელია, ცოტა უნანია, თავისუფლების მარათონი რთულია. უსუფაშვილი რესპუბლიკელები წაუფორხილებელი, თავისუფლების ტვირთის და სილაღის ერთდროულად შემცლე, აღმართში ლოდის მუდმივად გორების უნარის მქონე ადამიანების ერთობა. ამიტომაცა რესპუბლიკური პარტია სულ გუწყვეტად და არის პროგრესის ავანგარდში. ამიტომაც ვართ ევროპა საქართველოში. ჩვენ არ ვართ ბევრი, მაგრამ ვართ მობილიზებული და საკმარისი, რომ პარტნიორებს გავიჩინოთ და უზრუნველყოთ საქართველო ევროპაში. ხელები. ესე იგი, მეგობრებო, რესპუბლიკურმა პარტიამ ოფიციალური წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო. ეს იყო პირდაპირი ჩართვა პარტიის ოფისიდან.